რა მარტო ეს არის მოღობილია სიგრძეშიდანი ხო და მაგაში და ხე ის არ არის 2 მეტრა მერე. 2 მეტრა კი არა. და ამას ხო უნდა გასცეს და შიგნით არის მეტრა ის ამოღებული და ეგ აქეთ იქით 50 50 ახლა მეტრა რა 2 მეტრა. მეტრა კი არა რა იქ გაცდეს ახლა გავაკეთე კაპიტალური ახლა ამ შიგანი. გეგონება აქ ერმიტაჟს აკეთებ. აა მეტრა 80 რო გავაკეთო დაუშვათ. მეტრა 80. კი ბატონო, აჰა მეტრა 80 რო გავაკეთო, მეტრა 80, მეტრა 80, მეტრა 80, მეტრა 80. რა? აღინიშნა ეგ? აი მე თავ. ეს არის 2 მეტრა აღებული კუბო. ცოტა ხო უნდა დაშორდეს. დაშორდეს კი არა, ზუსტად ეხლა თუ არ დააჯდა იმ ასა მოთხრით არ იქ არის. საიდან უნდა შევიდეს? კარები საიდან უნდა გაუკეთოს? კარებს აი იქედან გავუკეთებ. არ იქნება. აი იქედან გავუკეთებ კარებს. კარი აღმოსავლეთიდან უკეთება ყოველთვის. ოღონდაც არა იქედან კარები. აი ხო და იქიდან უნდა უკეთო, კარები ხო უნდა იყოს, აბა სად უნდა შიგნით გააღო. ან აქედან გვერდზე გამოაღოთ, არაფერი არ უკეთ არ გიცი. აი აქა ძალიან კარგად. გვერდიდან კარები არავის არა აქვს, ყველას აქვს აღმოსავლეთიდან კარები. ხო, აი იმას როგორც აქვს, აი ისე იყოს, უყურე. ხო, მაგას ვეუბნები რა. კარები იქიდან მოგვიდგება. აი აქ იყოს კარები. აი ესე რო გამოხვალ. ჩვეულებრივად ნუ დავსვები, აი აქ რო იყოს კარები, ეს ჩვეულებრივად შეხვალ რა. ხო, სხვა ვარიანტი არ უდგება, აქედან ვერ მოუდგება. არა, აქ სიგანე იქნება 1.70 მ, სიგრძე 2 მეტრა. კი არა, 170 კი. თუ აი იმას ხო ჩააკეთო რა. ოფ, აი, გაგიკვირებენ ახლა, მთავარია მოღობე და იქ იქნება.